სამედიცინო დაწესებულებების სალიცენზიო პირობებს ახალი პუნქტი დაემატა. კლინიკებს ეზოების მოწესრიგება და აუცილებელი სანიტარული პირობების დაცვა დაევალათ. რეგულაციის შემოღება სამინისტროს მიერ ჩატარებული სამედიცინო დაწესებულებების ეზოებისა და მიმდებარე ტერიტორიების დასუფთავების ხარისხის მონიტორინგის შემდეგ გახდა საჭირო. დღეიდან კლინიკებში დაიწყება სპეციალური კითხვარების დარიგება, რეკომენდაციების გაცემა, რომელთა შესასრულებლად ერთი თვის ვადა მიეცემათ. მითითებების შეუსრულებლობის შემთხვევაში კლინიკას ჯარიმა დაეკისრება. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ვალერი კვარაცხელია კლინიკების წარმომადგენლებს შეხვდა და ახალი რეგულაციის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. ჩვენ ვიწყებთ მონიტორინგს სხვალიდან უკვე, მონიტორინგს, არაშემოწმებას მონიტორინგს, ისევე როგორც სტომატოლოგიურ კლინიკებში, აქაც მივდივართ გარკვეული კითხვარებით და ჩეკლისტებით. ვაფასებთ მდგომარეობას, თუ რა მდგომარეობა არის ეზოებში და ვაძლევთ ერთი თვის ვადას იმისთვის, რომ ეს მდგომარეობა გამოასწოროთ. ამავე დროს, აი დღეს შევთანხმდით, რომ ისინი დადებენ ხელშეკრულებას დასუფთავების კერძო სამსახურებთან, რომლებიც იქნებიან პასუხისმგებელი შემდეგ ამ ეზოების დასუფთავებაზე.